მაშინ, როდესაც ცალკეული ევროპარლამენტარები საუბრობენ საქართველოსთვის და ცალკეული პირებისთვის სანქციების დაწესებაზე, გუშინ მაგალითად გავრცელდა ინფორმაცია, რომ ევროკავშირის ელჩები ვერ შეთანხმდნენ რუსეთისთვის სანქციების დაწესებაზე. ამის პარალელურად ევროპული ქვეყნები ამერიკისგან ითხოვენ რამდენიმე რუსულ ბანკს მოუხსნა სანქციები, რადგან გაზის და ენერგომატარებლების ანგარიშწორება რუბლებში შეძლონ. აი, როგორ შეგიძლიათ ეს ფაქტი შეაფასოთ თქვენ, მაგალითად ორმაგ სტანდარტთან ხომ არ გვაქვს საქმე? აქ მარტივია ძალიან ამბავი. ესე იგი, ვინ ჩვენ გვაძალებს და გვამონათებს იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთს თურმე სანქციები უნდა დაუწესოთ და ამით როგორც მინიმუმ 10%-იანი ეკონომიკური ვარდნა, რაც ნიშნავს პანდემიის პერიოდთან შედარებით კიდევ უფრო სერიოზულ კრიზისს, ეს უზრუნველყოს თურმე ჩვენს ქვეყანაში. იგივე ხალხი რუსეთთან ეკონომიკურ თანამშრომლობას აღრმავებს, სხვა საკითხებით არიან დაინტერესებული, სხვა დიალოგებში შედიან და საქართველოს უნდა დააწესოს სანქციები. თვითონ უნდა გააგრძელონ თანამშრომლობა. ეს არის არა ორმაგი, არამედ სტანდარტი, რომელიც მხოლოდ თავის დროზე იარაღად იყო გამოყენებული საქართველოს წინააღმდეგ, რომ ეს ქვეყანა ომში ჩართულიყო. ხოშტარიასთან დაკავშირებით კითხოთ, მორიგ რუსულ ტრანშზე და რუბლებზე გავრცელა ტელეკომპანია იმედმა ინფორმაცია 4 მილიონზე მეტი რუბლი ჩაერიცხა მას და ამის პარალელურად მოვისმენთ აღიარება მისგან, რომ აქციებს თავად აორგანიზებს, ანუ თავად ყიდულობს, ასე ვთქვათ, ამარაგებს ამ ყველაფერს პიროტექნიკით. აი, რამდენად დამაჯერებელი შეიძლება იყოს საზოგადოებისთვის რუბლებით დაფინანსებული ხოშტარია იბრძოდეს რუსთაველზე ევროინტეგრაციისთვის? რუსთაველზე ებრძვიან პუტინს და თვითონ პუტინის ფედერალური ბიუჯეტიდან იღებენ დაფინანსებას. წარმოუდგენელი ამბავია და ყველა იმ ადამიანს მიმართავ, ვისაც კიდევ გონია რომ ჩელიაბინსკში გაიღვიძა ამ სიტყვას არ მოვეშვების სასაცილო ჟღერს ეს ამბავი. სასაცილო სიტუაცია შეიძლება არ იყოს, ძალიან მძიმეა იმის ყურება რაც ხდება. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ იუმორს არასდროს კარგავს ხოლმე და პუტინს რომ ებრძვის ის ხალხი პუტინს რუსთაველზე აგერ თბილისში. ის ხალხი თურმე რუსული ბიუჯეტიდან კვლავ ფინანსდება, კვლავ ამით ყიდულობენ, ამარაგებენ უпростоრად აქციებს და იბრძვიან ეს პუტინის ფულით პუტინის წინააღმდეგ. ბატონო, მე მინდა გითხოთ ევროკომისიის ანგარიშთან დაკავშირებით, სადაც საუბარია, რომ შესაძლოა ვიზა ლიბერალიზაცია შეჩერდეს და ეს საკითხი იქნას დაყენებული. ის რამდენად რეალურია ეს საკითხი, ამ საკითხის განხორციელება და ასევე იქ მოცემულია რეკომენდაციები, რომელიც უნდა შესრულდეს, მათ შორის ტრადიციულად რჩება ამ ორი კანონის გაუქმების მოთხოვნა. ეს რამდენად მისაღებია თქვენთვის და ასევე საუბარი არის ინდივიდუალურ შეზღუდვებთან დაკავშირებითაც. რა მოლოდინი გაქვთ ამ ნაწილში? პირველი საკითხის დაყენება ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით იმდენად სპეკულაციურია, რომ გარდა იმ ვერსიისა, რაც არსებობს და ბუნებაში იმ ინფორმაციისა, სხვა საფუძველი თუ საბაბი ამას არ აქვს. ეს ვერსია მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოსთან ნაცაგენტურის წარმომადგენლები იხვეწებიან, რომ არანაირი მაშველი რგოლია, არც ზელენსკის სანქციები, არც სტრატეგიული პარტნიორობის შეჩერება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან არ არის იმდენად ღირებული მათთვის, რამდენად ღირებული შეიძლება იყოს, ციტირებ, საუბრის დაწყებაც კი ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებაზე. ანუ მათ იციან, რომ 4 სამართლებრივი საფუძველი, რომელთაგანაც არც ერთი ბუნებაში ფიზიკურად არ არსებობს. რა თქმა უნდა, საქართველოსთან დაკავშირებით მით უმეტეს არ არსებობს. ასეთი პრეცედენტი ჯერ არ ყოფილა და ვინაიდან არც პრეცედენტი ყოფილა და პრეცედენტი რომ ყოფილიყო, სამართლებრივი საფუძვლები იყო და იქაც კი არ დაუშვეს და ამ შემთხვევაში საფუძველიც სამართლებრივი ამოთხიდან არც ერთი არსებობს, ესე იგი ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება არის გამორიცხული რამ პრაქტიკულად. მაგრამ საუბრის დაწყებას წინ არაფერი უდგას, ხო, საკითხის დაყენებას ესე. და ამას მიიჩნევენ ისინი მაშველ რგოლად, რომ საქართველოში მოასწრონ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ინაუგურაციამდე სიტუაციის ადუღება. ამას ემსახურება საუბრის დაწყების მოთხოვნა და მიზანი. შესაბამისად, რამდენად სპეკულაციურია ყველა ხვდება და მეორე მხრივ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ როდესაც ამ საკითხს აყენებენ დღის წესრიგში და მას მოსდევს გამჭვირვალობის და ოჯახური ღირებულებების კანონების გაუქმების მოთხოვნა. რეალური რომ იყოს,
მაგალითად თუ ვინმე ასე დააყენებს საკს, აი რეალურიც რომ იყოს, ხო არა რეალურია, მაგრამ რეალურიც რომ იყოს, რომ ან დაუშვით სკოლებში, ბაღებში LGBT პროპაგანდა, ან გაგიუქმებთ, მე მგონი აქ პასუხი ნათელია. ესე საკითხი ვერ დადგება, არ დადგება, მაგრამ თეორიაშიც რომ წარმოვიდგინოთ, რომ ან თქვენ ეხა თქვენ ბავშვებს წლების განმავლობაში და მომავალში მუდმივად დაუშვებთ, რომ ელაპარაკებით LGBT პროპაგანდაზე, ან ვიზა ლიბერალიზაცია შეჩერდება, აქ არჩევანი არის ძალიან მარტივი. თუმცა ასე საკითხი დღეს წესრიგში ვერ დადგება პრაქტიკული გადაწყვეტის თვალსაზრისით. სალაპარაკოდ შეიძლება ბევრმა ილაპარაკოს ამაზე და უკვე ჩანს. ნათელია, ანუ პირდაპირ გეუბნებიან, რომ ამაზე ვიწყებთ საუბარს და თუ გინდათ რომ არ დავიწყოთ საუბარი ამაზე, გაუქმეთ ესა და ეს კანონები და განსაკუთრებით ამორალურია ოჯახური ღირებულებების კანონის გაუქმების მოთხოვნა. ოპოზიციაც ამბობს, რომ ეს ყველაფერი ძალიან რეალურია და პასუხისმგებლობა ახლა ხელისუფლებაზეა. რა აძლევს ამის თქმის საფუძველს ოპონენტებს? ოპოზიცია ითხოვს საუბრის დაწყებას, რასაც შედეგი ვერ ექნება. ოპოზიცია ითხოვს და ისინი საუბარს იწყებენ იმაზე, რომ დაასჯიან ქართველ ხალხს. ეს ხო არ არის მამუკა მდინარაძის წინააღმდეგ სანქციების მოთხოვნა. ქართველ ხალხს შეუჩეროთ დროებით მაინც ვიზა ლიბერალიზაცია და თუ ვერ შეუჩერებთ, ამაზე საუბარი მაინც დავიწყოთო. ეს რას ნიშნავს? ანუ იმიტომ რომ ქართული ოცნება აირჩია ხალხმა, ამისათვის დავსაჯოთ ხალხიო, ამაზე საუბარი დავიწყოთ. გასაგებია რომ ვერ ექნება ფინალი, მათ რომ უნდათ ისეთი, ქართულ ხალხს ვიზა ლიბერალიზაციას ვერ შეუჩერებენ, გავიგეთ ეს მიხვდით. გასაგებია 4 სამართლებრივი ხა თეორიაში ყველაფერი შეიძლება რომ პრაქტიკულად გამორიცხულია, ხო? 4 სამართლებრივი საფუძველი ჭირდება. და რას ითხოვენ? რომ ხალხი დავსაჯოთ თუ ქართული ოცნება არ გაიწვევს LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონს. ეს არის? მაშინ ვთქვათ კიდევ ერთხელ, გვეუბნებიან რომ ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, თუ თქვენ LGBT პროპაგანდას არ დაუშვებთ არასრულ წყოვნებში მაგალითად და ოჯახურ ღირებულებებზე ასე გამოენთებით. არა და საბედნიეროდ ახალი ადმინისტრაცია ამერიკის შეერთებული შტატებისა აბსოლუტურად იზიარებს იმ პათოსს, რასაც ჩვენ ოჯახური ღირებულებების კანონთან დაკავშირებით და გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით ახმოვანებთ. მათ გეგმებზეც გითხავთ, ისინი აპირებენ რომ გამოაცხადონ საყოველთაო დაუმორჩილებლობა და ამაში მათი გეგმების შესახებ თენგოსთან. ამაში უნდა იყოს ჩართული ოპოზიცია. იქ მიხეილ სააკაშვილის გამოხმაურებაც მოვისმინეთ, რომ ჩემგან არ უნდა გესწავლებოდეთ ახლა სტრატეგიის დაგეგმვა. მათი რესურსი როგორია ამას? მათი რესურსი ასეთი. ცადეს რამდენიმე დღეა ცდილობენ და არ გამოუვიდათ. ხო ფაქტია. გავიფიცე ერთმანეთს ეფიცებიან ახლა. რა გაიფიცნე? სად ვინ გაიფიცა? რამდენიმე ათეული ადამიანია გაფიცული და სულ ეს არის. ოღონდ რაც გამოსდით ზედმეტნაკლები წარმატებით. ეს არის ბულინგი. გარკვეული ადამიანებისა, ვინც სამწუხაროდ ამ ბულინგს დაექვემდება რა. და მათ გასაგონად მინდა შეიძლება ისეთ რაღაცები არ უნდა გამომქონდეს, მაგრამ მე მგონია რომ საჭიროა. რომ მიხვდნენ ჩვენი გულწრფელობის ხარისხსაც და ვიღაცეებმა თავის თავი ამოიცნონ ახლა რასაც ვიტყვი. ძალიან ვცდილობ რომ ასეთ რაღაცები გარეთ არ გამოვიდონ ხოლმე. მე არ მჭირდება პირადად და არც არავის ჩვენს რიგებში და ასეთი არ არის ერთი და ორი მესიჯი. არ მჭირდება აი პირადად შენ დიდ პატივს გცემ და მიყვარხარ და ასე შემდეგ ოღონდ ისე მაბულინგებენ რომ ვერ უძლებ და ეს უნდა დავწერო ან ეს უნდა გავაკეთო. თუ ჩელიაბინსკში გაიღვიძეთ და პუტინის მონები ვართ, რატო გიყვარვარ და რატო გცემთ პატივს? თუ არა და ცოტა გონებას უნდა მოუხმოთ ყველა. არც სიყვარული და პატივისცემა მჭირდება არავის ესე სიტყვებით. არც მე და არც სხვა ლიდერებს, რომლებსაც მესიჯებს წერთ ვიღაცები. თუ ასეა, ან ერთი უნდა გადაწყვიტო და ან მეორე, ამ უნდა დაუჯეროთ ჩელიაბინსკში ვარ და პუტინის საქმეს ვაკეთებთ. ან სიყვარულის და პატივისცემის გამოხატვა რაღაცა პირადში. და ყველამ რა ვიცი, თავის თავს მოუაროს. მესმის, შვილებით ბულინგის მესმის, რაც მომწერა რამდენიმე თქვენგანმა. მესმის ძალიან კარგად. და კონკრეტულად არავის არასდროს დავასახელებ. ჩემი სიცოცხლის განმავლობაში არასდროს ვიტყვი. თუ მაინც და მაინც ვიღაც არ გამოხდება ესეთი ვინ მიწერაო თავის თავზე, მე შეიძლება გავასაჯარო თვითონ თუ იტყვის. მაგრამ ისე არავის გახმაურებას არ ვაპირებ ამ ცნობებისას, მაგრამ რეალურად უნდა დავფიქრდეთ. ვექვემდებარებით თუ არა ამ ფსევდოლიბერალურ ფაშიზმს და შესაბამის ბულინგს, თუ არ ვექვემდებარებით. საჯარო მოხელე
რომელიც აქციების დაწყებიდან მეორე, მესამე, მეოთხე დღეს პეტიციას ხელს აწერდა და მე ამბობდა რომ როგორ გავიწვიო ხე ეს ხელმოწერაო მე-7 და მე-8 დღეს ბულინგს დაქვემდებარებულია თუ არ არის ბულინგს დაქვემდებარებული, მყარი არ არის თავის წარმოდგენებში, ხო? ან და გაყვი იმ სიგიჟეს, რასაც რუსეთის მონობა ქვია ჭყალებში, ან და გაყვე იმ რეალურობას, რასაც შენი სამშობლოს მსახურება ქვია. და თუ ვინმეს გონია მართლა, რომ ძალიან გულზე გვეხატებიან ვიღაცეები, ვინც განცხადებებს აკეთებენ, მათ შორის მხარდამჭერსაც კი ძალიან ცდებიან და ცოტა მიხვდნენ რაზეა ლაპარაკი. და სხვათა შორის ეს განცხადებებიც ელემენტარული რაიმე კავშირი რომ იყოს რაღაც დონეზე. არ იქნებოდა არც ერთი ცეცხლზე ნავთის დასხმის პრევენცია იქნებოდა ჩვენი პირველი საქმე. მაგრამ მიხვდეთ იქნება რომ ეს ასე არ არის და რეალურად გვეწოდებიან დაკავებული ახალგაზრდები მათ შორის. შეუძლებელია 19-20 წლის ბიჭი არ შეგეცოდოს. ადამიანი არ უნდა იყო რომ პატიმრობა გიხაროდეს ვიღაც. ვინც ახლა თლად ბრეივიკი თუ არ არის მართლა. მაგრამ ის თუ გეწოდება ის 19-20 წლის სპეცრაზმელიც არის. და შურდულით ამხელა იმით ჭანჭიკებით და რაღაც ტყუებით რომ თავს უტეხავენ, ისინიც გვეწოდებიან. ეს სამხრივი შეწოდების ტაქტიკა რა არის მე ვერ ხვდები. დიახ, ახალგაზრდა ადამიანს რომ ხედავ საბრალდებელ სკამზე, მაგალითად მეც მეწოდება. მარტო ჩემი წარსული პროფესიის გამო კი არა, ადამიანურად მეწოდება. მაგრამ ეს ახალგაზრდა ერთ-ერთი ადგა ამავდროულად და ამბოხების უფლება გვაქვს, გააგრძელა ის ნარატივი. ესეც უნდა გავითვალისწინოთ. და თუ გმობთ ჩვენ ძალადობას, სამხრივად კი არ უნდა დავგმოთ. ცოტა ობიექტურები უნდა ვიყოთ, სახიობი ხარ, წერალი ხარ, პოლიტიკოსი ხარ, თუ სხვა ნებისმიერი დარგის წარმომადგენელი მოქალაქე ხარ. თუ გმობ ძალადობას, დიახ, მეც გიერთები დაგმობაში ნებისმიერი სახის ძალადობის. არც მე მომეწონა და იმ წამს ვეთქვი, ერთი წამით უკარ არ დამიხევია ჟურნალისტზე ძალადობა. დიახ, მეც დავგმე. და დიახ, პირველივე წამებში, როცა ეს ამბავი გავიგე, დავდეგი თქვენ წინაშე ტრიბუნასთან და დავგმე კი არა, გავკიცხე კიდევაც ჩემი მხრიდან ახლა. რა ვიცი, რაც კი შესაძლებელი იყო, იმას ფეხბურთის ილეთის სტილში ადამიანის ცემა ფეხით წაქცეულის, რაც არ უნდა დაშავებული ქონდეს 5 წუთით ადრე, არის წარმოუდგენელი და ამორალური. ეს ასეა. დიახ. მაგრამ როგორ შეიძლება ამავდროულად მორალური იყოს პრეზიდენტად წოდებული ქალბატონი რო გამოდის და შვიდობიანი დემონსტრაცია არისო და რაღაცებს რო ლაპარაკობს. აქაც ხომ უნდა გავარჩიოთ, რასთან გვაქვს საქმე. იმედი ჟურნალისტების და სხვა ჟურნალისტების ბულინგი, ფიზიკური და მორალური, ვერბალური შეურაცხყოფა. არ დაგმოდა, ამ დროს გმობდეს სხვა რაღაცებს, ეს არის თაღლითობა პიარული, ჩვეულებრივი. და თავხედობაა მათ შორის ძალიან დიდი ბოდიში ამ სიტყვების ლაპარაკი. ეს სამხრივი დაგმობები და სამხრივი შეწოდებები არ არის ობიექტური, თორე კი ბატონო. და ამ დროს როცა პოლიციას აყენებენ შეურაცხყოფას და პირდაპირ დამიზნებით პიროტექნიკას, რომელიც თურმე ყოფილა უმტკივნეულო რაღაც. ოღონდ ფეხები და ხელები და სახეები ეწვებათ ისე პოლიციელებს, რომ შეიძლება გამოუსწორებელი შედეგი იყოს და შრამები დარჩეს, ცოცხლები გადარჩნენ მთავარია, ხო? შრამებიანი დარჩებიან მთელი ცხოვრების განმავლობაში. ეს არაფერი თურმე. მარტო ისინი ეწოდება, ჩვენც გვეწოდება ის. მაგრამ ამავ დროს უნდა იწოდეს მისმა თანატოლმა, რომ პოლიციელს სახეში თუ ესვრის ქვას, იმ რაღაცებს, რომელიც სხვათა შორის არ ჩანს. თქვენთან ჩანს პიროტექნიკა ტელევიზიის კამერებში. თქვენთან ჩანს დიდი ნასროლი ქვები გუშინ კიდე საოცარი კადრები ვნახეთ, მაგრამ არ ჩანს შურდულებით გატყორცნილი რაღაც ისინი ბოლტგაიკებს რომ ვეძახით, ჭანჭიკები. ეს არ ჩანს. და თავები რო უტყდებათ იქ პოლიციელებს, ვისაც შლემი არ ახურავს, კრიმინალური პოლიციის თუ საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებს. ეს არ ჩანს. თითქოს ის არაფერი. და აქეთ გვეწოდება, იქით არ გვეწოდება, რანაირი ამბავია. ყველა დავფიქრეთ ამაზე. და თუ გვეწოდება ის ხალხი, თქვა ერთ-ერთმა ბრალდებულმა, ხო? მიხვდა, ეყო გონიერება და ალბათ რაღაცა სინძის მათ შეაწუხა, ეს კარგია, რომ ნანობ რაც ჩავიდინე. ამ ბავშვებს ნუღა უთვლით ადვოკატების პირით. იცით რაშია საქმე? ჯობია რომ მიაწვეთ ბოლომდე და ამბოხებაზე ელაპარაკოთ. ამბოხებაზე ლაპარაკობს ადამიანი და მე გვეწოდებათ. თუ გეწოდებათ, გამოშვებაზე უნდა ფიქრობდეთ და ვინმე გამოუშვებს, როგორ ფიქრობთ?
სასამართლო სტანდარტია, გამოძიების სტანდარტია, ბრალდების სტანდარტია, რომ ადამიანი ინანიებს ჩადენენ დანაშაულს კი არა. არამედ პირიქით აწება რა მაგარი რამე ვქენიო და ამბოხებაზე უფრო მეწე ლაპარაკობს კიდევ. აქ შეიძლება იყოს, თქვათ, შეღავათები მის და შემთხვევითავლაპარაკობ ხო ამას? შეღავათები მის მიმართ გამოყენებული. არა, მსხვერპლი უნდა ჩატოვონ, მსხვერპლი უნდა ადამიანური მათ შორის ამაზე ილაპარაკეს. მსხვერპლი უნდა იმ გაგებით, რომ აგერ ბავშვები არიან დაჭერილები, 19 ჯერ თურმე არასრულწლოვნები იყვნენ. მე აღმოჩნდა, რომ არც ერთი არასრულწლოვანი არ არის და აქ თვითცნობიერებენ ბოლომდე როგორც სრულწლოვნები თავის მიერ ჩადენილ ქმედებას. და ახლა 19-20 წლის ახალგაზრდები, ისევე როგორც სპეცრაზმელებიც არიან 19-20 წლის ახალგაზრდები. დიახ, ისინიც გვეწოდებიან და ისინიც, რომელსაც თავის უტეხავენ და მე სხვათა შორის თქვენი კოლეგები, ვიღაცა თქვენი კოლეგები რო ქვიათ. სახლში დედმამას უარდებიან იმ დონეზე, რომ სასწრაფოს გამოწეხება ჭირდება იმ ხალხს. აბულინგებენ, უმძიმე შეურაცხყოფას აყენებენ და შიფრავენ კიდე ყველაფერს თავი დავანებოთ. სპეცსამსახურის თანამშრომლებს ასე დავარქვათ ამ შემთხვევაში. შიფრავენ და სიებს უქვეყნებენ მათ შორის ოკუპანტ ქვეყანას. და ესეც არ არის შემთხვევით ნათქვამი აქ საღარწავალ სიღრმეებში. ბატონო, როდესაც გითხეთ ოპოზიციის мотиваციაზე, ერთი მნიშვნელოვანი დეტალია ასევე, რომ გარდა იმისა, რომ ზოგადად დაუმორჩილებლობაზე აკეთებენ აქცენტს, ითხოვენ ახალი არჩევნების ჩატარებას მაგალითად და ამბობენ იმას, რომ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან უნდა ვილაპარაკოთ ამ თემაზე, მათ შორის სანქციების დაწესების ნაწილზეო. აი, ამიტომ გითხეთ, რა შეიძლება იდგეს ამის უკან, რა არის მათი мотиваცია ამ შემთხვევაში? მათი мотиваცია სურვილი, რომ ეს ქვეყანა 20-მდე მაინც, 20-მდე მაინც ჩაერთოს რაღაც გაუგვებარ მოქმედებებში და 20-მდე მაინც როგორც მინიმუმ, პროგრამა მინიმუმი აქვს, რომ ტრამპის ადმინისტრაციას ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობაში ამ შემთხვევაში დაუწეს ძიმე მემკვიდრეობა, რომ რთულად დასალაგებელი იყოს და რა ვიცი, მოსწრებაზე არიან, რომ ამ ქვეყანაში რაღაცა შეიცვალოს და შანსი დარჩეს, რომ ეს ქვეყანა მეორე ფრონტად გადაიქცეს. და როცა შეწოდებაზე წეგავ ლაპარაკობდი, უფრო შეგვეწოდოს ერთმანეთი, ჩვენ რომ მივატოვოთ ეს მოქმედებები, რასაც ვაკეთებთ. ეს გადაწყვეტილებები, რასაც ვიღებთ, რომელიც მე შეიძლება ერთ კვირაში ბომბებით შევიდეს მართლა აქ. აი მაშინ უნდა შეგვეწოდოს ერთმანეთი და 19-20 წლის ბიჭები აქეთაც და იქითაც, სპეცრაზმელებიც და ბრალდებულებიც. მაშინ უნდა შეგვეწოდოს, როცა სიცოცხლეზე იქნება უკვე საქმე, ასობით და ათასობით ადამიანის. აი მათ გადარჩენაზე ვზრუნავთ რეალურად. სულ რომ მტყვანები ვიყოთ, ერთი წამი წარმოიდგინეთ, აი თეორიულად დაუშვათ მტყვანები ვიყოთ. ჩვენ ამ რწმენით მოქმედებთ. და ამ რწმენას ის რწმენის დონეზე კი არ არის მარტო მაგათ რო აქვს რაღაცეები. სოროსული რწმენები. ამ რწმენას ამყარებს და ამ დაჯერებას, თვით დაჯერებას მოქმედებაში ამყარებს კონკრეტული ინფორმაციები, ლოგიკა, რომელიც გაიზიარა ქართველმა ხალხმა და მხარი დაგვიჭირა და ლეგიტიმაცია მოგცა, რომ ამ გზით ვიარო და გავაგრძელოთ სვლა, ერთი და მეორე კონკრეტული ინფორმაციები, რასაც საუბრობთ და ასევე რასაც ვერ ვსაუბრობთ. მაგრამ რასაც საუბრობთ, მე მგონი საკმარისია. აი მე შეგვეწოდოს ის 19-20 წლის ბიჭები თვითონ რომ გაიქცევიან წითელხიდზე და ეს 19-20 წლის ბიჭები ის ბრალდებულები, პოტენციურები, ვინც ხვალესვრის კიდე ხვალს გაარტყავს პოლიციას თავში და შეიძლება ასევე სხვა აღმოჩნდეს საბრალდებო სკამზე, ის შეიძლება აღმოჩნდეს ომში, სადაც მის სიცოცხლეს უკვე მინდა იცავს, უკვე კაცმა აღარ იცის, ხო? ხო ასია. ამიტომ ამისთვის შეგვეწოდოს ერთმანეთს, ეს უფრო გვეწოდება, ეს მოცემულობა, ამ მოცემულობაში უფრო გვეწოდება ჩვენი მოქალაქე, კიდევ უფრო. ჩვენი მოქალაქე, რომელსაც გარდაუვალ სიკვდილს უქადიან და ეს ხალხი მათ მხარდამხარებისთვის გასაგებია, რომ პროპაგანდის მსხვერპლები არიან. გავიგეთ. ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. რომ ისინი არიან პროპაგანდის მსხვერპლები, ზოგიერთი გასაგებია. ახლა იმ 4 ახალგაზრდიდან სურათებს რო აქვეყნებენ, ფოტოებს 4 დღეა, ჩემი რწმენით, არ ვიცი, შეიძლება ზუსტად ასე არ იყოს რიცხობრივად, მაგრამ 3 მათგანი პროპაგანდის მსხვერპლი აღმოჩნდა და ერთი მათგანი დატრენინგებული ადამიანია, რომელიც ასევე იმ ტრენინგის ფარგლებს თუ დაგიჭერენ, ისევ ამბოხებაზე უნდა ელაპარაკო, ასე არიგებენ ჭკუას. და რა ჩანაწერებია მის მიმართ ცეცხლაძეს გულისხმობ, ალბათ ნახეთ, ხო? ეს სავარაუდო დამნაშავე პრეზუმპციასაც ვიცავ ამ შემთხვევაში, კვლავ ამბოხებაზე ლაპარაკობს ნაცვლად იმისა, რომ მიხვდეს და მოინანიოს და რაღაც შეღავათი მოითხოვოს ბრალდების ხარისაგან. დანარჩენი დარწმუნებული ვარ, იქ შეიძლება მართლა იყოს პროპაგანდის მსხვერპლი. მართლა შეიძლება ჯეროდეს, ეხა აქ რო ვდგავარ, მე ჩელიაბინსკიდან ველაპარაკები. ამ სიგიჟეს აჯერებენ ხალხს და ვიღაცებმა დაიჯერეს.
იმიტომ რომ იქ ბირთვი არის სულ 200-300 ადამიანი და 200-300-ზე გაცილებით მეტი დადის, ხო, გასაგებია რომ მცირდება ეს რაოდენობა ადამიანებისა. 20 და 25,000 რომ იყო, ჩამოვიდა 5,000-ზე, გასაგებია ეს გავიგეთ. მაგრამ ეს ათასობით ადამიანი ყველა მართლა ნომრიანი კი არ არის და ხელმოწერებით კი არ არიან ვიღაც აგენტები. არ არიან ესე ნამდვილად. ვიღაცას გულწრფელად ჯერა რომ ჩელიაბინსკში გაიღვიძა. რა ქნას ეხა იმ ადამიანმა? და ვიღაცას გულწრფელად ჯერა რომ ომონსებს, იმიტომ რომ თქვენი კოლეგები თავარი არხიდან TV პირველიდან ფორმულადან ომონს ეძახიან და შავრაზმელებს ეძახიან სპეცრაზმ ქართულ პოლიციას. ბევრი მათგანი აგვისტოს ომის ვეტერანი და გმირია. ამათ ეძახიან ომონს, რუსულ ომონს. და იმანაც დაუჯერა ამდენი რომ მოისმინა, უყურა სოციალურ ქსელში შევიდა, დაბუსტული პოსტები ნახა და ომონია დაიჯერა და ებრძვის იმ ომონს თავის ჭკუით. და მეგობრებო, ბავშვებო, შვილებო, დებო, ძმებო, რა ვიცი. ეს არ არის არც კაუნტერი გუშინ წინ თქვი, არც PUBG და არც თამაში. ცოტა სერიოზულ საქმესთან გვაქვს. სერიოზულ ამბავთან გვაქვს საქმე. ცოტა სერიოზულ ამბავთან გვაქვს საქმე. და ვიღაცები თუ გაჯერებენ რომ ჩელიაბინსკში გაიღვიძეთ, სირცხვილი ამის დაჯერება უხერხულია ხალხო. რა ხდება? ვინ არიან ამის ავტორები? საიდან მარაგდებოდა თურმე? ხო აღმოვაჩინეთ. რომელი პარტიებიდან მარაგდებოდა ეს აქციები, ძალადობრივი აქციები, რომლიდან იბუსტებოდა. ხო აღმოჩნდა უკვე ყველაფერი. ახლა მაინც გავიაზროთ, რასთან გვაქვს საქმე. სახელმწიფოს ვერ წააგზებს ესეთი ტურბულენტობები, მაგრამ ამასობაში რაზე გადავიდნენ? ჯერ თქვენ არ ბრძანეთ არჩევნები გაყალბებული 300-დან 400,000-მდე გააყალბეს, ნუ ეს ხო 30,000 რო ელაპარაკო, გიჟი უნდა იყო და 300,000 რო ელაპარაკო, მე გიჟის იქით ამ შემთხვევაში რა ქვია, აღარ ვიცი. მე კობახიძის განცხადებაზე საპროტესტებდნენ და ირაკლი კობახიძემ რას თქვა? არც ერთხელ არ გაუმეორებია არავის. არც ერთხელ. აპროტესტებდნენ ირაკლი კობახიძის განცხადებას და ჩვენს გადაწყვეტილებას. ოღონდ ეს გადაწყვეტილება რაში მდგომარეობს? სიტყვა არ უთქვამს არც ერთს. სხვანაირი ინტერპრეტაცია მიწეს, შეჩერება, მოლაპარაკებაზე უარისკმა, 1000 გვარ რაღაც შეწყვეტა. ვიღაც მსახიობები, მწერლები, მაცხარეს ვინც არიან და ან ვინც დააბულინგეს, ამას აპროტესტებდნენ იმ დღეებში. რაც არ უთქვამს კობახიძეს, კობახიძის ნათქვამად იმას აპროტესტებდნენ. ამანაც ჩაიარა და ბოლოს დარჩა ახლა ძალადობა. დიახ, მიეცათ მიზეზი მართლაც უდის ანახავი იყო ის დაგდებულ ადამიანს რო სპეცრაზმელი წიხს ურყავს. ძალიან ცუდის ანახავი და აბსოლუტურად დაუშვებელი და მიუღებელია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ აბსოლუტურად დაუშვებელი და მიუღებელია მოლოტოვის კოქტეილის სროლა და ცეცხლის ქვეშ ყოფნა მათ მიერ პოლიციელის. მაგრამ ეს ნორმად გახდა. რამდენიმე წლის წინ მოლოტოვის კოქტეილი შეიძლება გვეთქვა, რომ მოლოტოვის კოქტეილი ქართულ აქციებზე არასდროს არავის უსვრია. ეხლა შეგვაჩვიეს, ნენა. შვიდობიან აქციას ეძახიან იმ აქციებს, სადაც მოლოტოვის კოქტეილებს ისვრიან. სადაც ფეირვერკებს ცეცხლს ანუ სახეში ესვრიან და 2 მილიონით მეტი იყო ნოემბრის თვეში გაყიდული. ფეირვერკები, ეს შუშხუნები, მაშხალები, 1000 გვარი რა თქვია რაღაც სახელები, ხო? პიროტექნიკა ზოგადად 2 მილიონი ლარით მეტი იყო გაყიდული. და სულ პოლიციელების სახეზე და სხეულზე დაიცალა ეს პიროტექნიკა. 2 მილიონის. შვიდობიანი აქციაა მაინც ამბობენ. ეს არის თავხედობა, რასაც თქვა და არ გაუტარებს სახელმწიფო ამ თავხედობას არავის. ისე კი არ არის მას სტილში. უბრალოდ კანონის ჩარჩოებში. კანონის ჩარჩოებში არ გაუტარებს სახელმწიფო და სახელმწიფო იდგება მყარად. ევროპულ გზაზე თან. ბატონო, ხო, მსახიობები ახსენეთ თქვენ და სხვადასხვა დედაქალაქის მასშტაბით სხვადასხვა თეატრებში და ზოგადად სხვადასხვა წერტილში დაკავებული მსახიობის კოლეგების აქციები იმართება. მანამდე მოვისმინეთ თქვენი გუნდის წევრების პოზიცია, რომლებიც ამბობენ, რომ მსახიობი ხარ პოლიტიკოსი თუ სხვა პროფესიის წარმომადგენელი, ეს არ უნდა იყოს ინდულგენცია, თუმცა ფაქტია, რომ მაინც რჩებათ კითხვები მათ გამოძიებასთან დაკავშირებით. თქვენ რას ეთქვით იმ ადამიანებს, რომლებიც პროტესტს ამ ნაწილში გამოხატავენ? მე შეიძლება გამოყოლილი მაქვს ჩემი პროფესიიდან, მაგრამ შემიძლია პირადად ჩაუდგე ვიღაცებს თავდებში. მისი, თქვათ, რაღაცა საქმიანობის გამო, რაღაცა შეუქმნია სადღაც დაუშვათ. არ ვიცი რა შეუქმნიათ გავიგე. ვიღაც მსახიობია დამწყები, ვიღაცას ბევრი სპექტაკლი უთამაშია, თუ ასე შემდეგ. მსახიობი იქნება, მწერალი იქნება, ჩვეულებრივი მოქა, პირადად დაუდგები ნებისმიერ თავდებში, რომ შევხედო, რომ ეს ადამიანი ხვდება ინანიებს და პოლიციელს რომ დედააგინა 4 საათის განმავლობაში და ისეთი ფორმით რომ გამოეწვია, ვერ გამოიწვია, მე ქვების როლა ატეხა, მე ჯოხების როლა ატეხა.
და შიგნიდანაც მაქვს ინფორმაცია, ეხლა შეიძლება ამასაც არ უნდა ვამხელდე, მაგრამ ამასაც გეუბნებით. პოლიციას რო გაუხარდება, აღმოუჩენიათ ერთი კადრი, სადაც ვიღაც ჯოხს თუ ქვას იზრვისო, არ უნდა გაუხარდეს პოლიცია. რატო უხარია, იცი? იმიტომ უხარია, რომ 4 საათის განმავლობაში ისეთი შეურაცხყოფელი სიტყვებით მიმართავდა ვიღაც, რომ მე მოეწონა, რომ მის მიმართ მტკიცებულებაც აღმოჩნდა, რაც სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საფუძველი შეიძლება გამختارიყო. რატო უნდა მეიყვანო? რატო აბოროტებ ამ ხალხს? რა გინდა? რა დედას და ცოლშვილს და რაღაცებს აგინებ? ქართველ კაცროდ გახარ, ვაჟკაც ხალხს. თავის სამშობლო რო უყვარს, ზოგი აგვისტოს ომის მონაწილეა, ზოგი ახალგაზრდაა და არ მოუწია იქ ბრძოლა. ამას რო ეუბნები რუსი ხარო. სალომე ზურაბიშვილმა დაიწყო, ერთ-ერთი პიონერი ამ საქმეში ეს იყო სხვათა შორის. და აგინებ ოჯახს, ქართველ კაცს, გმირს, თავის სამშობლოს პატრიოტს. და მე ძალადობაზე წუხარ, დიახ, უნდა იწუხო ძალადობაზე, ცუდია ძალადობა ძალიან. მაგრამ ამავდროულად შენ, როდესაც 1000 კაციდან კიდე ვიღაცებს უთვლი, რომ იქნებ დაეხმაროს ვიღაცას ვიღაცა, ამ შემთხვევაში იმ კონკრეტულ სახეობზე არ ვლაპარაკობ, ვიზიც ეგ ვლაპარაკობ და ეხლა სხვა მიმართულებით ვლაპარაკობ. ბიჭო, ესეთი შინაური თუ ხარ და ისე იხვეწები, მაშინ არ ხარ შინაური რუს რომ ეძახი? კამერის წინ ამას ბევრი არ ლაპარაკობს და ჩემ თავს უფლებას ვაძლევ არ გამინაწყენდებიან ჩემი თანაგუნდელები. არა ხარ შინაური მაშინ რუს რომ ეძახდა ჩელიაბინსკში როიღვიძებ? და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. პირადად პატივისცემ და პირადად ძალიან მიყვარხარ, რას ქვია? რატო გიყვარო, რატომ ცემ პატივს? რუსი თუ გონი ვარ და პუტინის საქმის და დავალებების შემსრულებელი პატივს რაღაცომ ცემ. მე არ ვცემ არავის პატივს. ვინც პუტინის დავალებას ასრულებს, მით უმეტეს. ან ვინმეს გარედან დავალებას რომ არავის პატივს არ ცემ, არავინ არ მიყვარს. მე დავირო ამბობ, ზოგადად ადამიანები ძალიან მიყვარს. კი ბატონო. მაგრამ არავის არ ვცემ პატივს აბსოლუტურად. ვინც რომელიმე ქვეყნის, რომელიმე ლიდერის ან არალიდერის ან გავლენიან ჯგუფების დავალებას ასრულებს. პირიქით. დიდი უპატივცემულობა ჩემგან. და მით უმეტეს ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტის დავალებებს თუ ასრულებენ, საერთოდ რა პატივისცემაზეა ლაპარაკი? რა პატივცემ? გახარ იმაზე მიტინგზე და იმას დედას იგინები და რუსები ხართო იძახი. მე პირად ჩიმწერ პატივისცემ. რანაირ რას ქვია, რატომ ცემ პატივს მაშინ? ასე თუ გჯერა. ანუ სახიობობ, იქაც. აი ეგ არის რეალობა. და ამიტომ ყველა კარგად დაფიქრდეს, რასთან გვაქვს საქმე. და არც იმას ვაპირებთ კიდე, რომ ეხა ვეფერო და თქვენი ჭირიმე საჯარო მოხელე ხარ, გამოხატა თუმე პოზიცია თავისუფალი აზრი. სახელმწიფო პოლიტიკის წინააღმდეგ, შენი სახელმწიფო ამ პოლიტიკას ახორციელებს და ამ პოლიტიკა გადაარჩინა ფიზიკურად ხალხი და ქვეყანა. შენ გამოდიხარ და ვიღაცა ჯაშუშის ნარატივის მიყვები. ეხა დემოკრატია ამას აღარ გულისხმობს, პირდაპირ გეუბნებით რა. დემოკრატია არ გულისხმობს იმას, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი ელჩი გამოდიოდე. ელჩი, რომელსაც შენი ქვეყნის პოზიციის დისტრიბუცია უნდა მოახდინო სხვა ქვეყნებში. იმ ქვეყანაში, სადაც ხარ წარდგენილი. გამოდიხარ და რუსეთისკენ მიგვაქანებენო ესენი, ვიძახი. თუ ასე გჯერა, რა გინდა, რა გაჩერებს იქ? ამდენი ხანი რამ გაგაჩერა ელჩად. თუ ამდენი ხანი დღეს ახლა დაფიქრი და მიხვდი, რომ რუსეთისკენ მიექანება ქვეყანა, ეს გადაწყვეტილება მიიღე, ეს ჩაატარე, რა ქვია, ეს დასკვნა გამოიტანე? თუ რუსეთისკენ მიაქანებდა ვინმე ქვეყანას, ამდენი ხანი რატო იყავი ამ ქვეყნის წარმომადგენელი და ელჩი? იცით რატომ? დაგეგმილი იყო ასე. 16-20 დეკემბრისთვის იყო ასე დაგეგმილი და მოგიწია ადრე დატოვება. ან დაგაბულინგეს, ორი ვარიანტია, მესამე არ არის. ან დაგაბულინგეს, როგორც აბულინგებენ ბევრს და დაგაწერინეს განცხადება, საშინელ მდგომარეობას ჩაგაყენეს შვილებით, იმით, ამით აღარ მინდა გავაგრძელო და გაგწიეს, ან ხარ გეგმის ნაწილი. მესამე ვარიანტი არ არის. და თუ დაგაბულინგეს, ესე იგი საკუთარი აზრი მყარად არ გაგაჩნია. და იმ პოლიტიკოსებს, რომლეთანაც პირდაპირ ურთიერთობა გაქვს, მსახიობი ხარ, ელჩი ხარ თუ მწერალი ხარ თუ ვინც არ უნდა იყო, კი, ისე შეგიძლია რომ პირადად ელაპარაკო, რომ შენ რა კარგი ადამიანი ხარ, მაგრამ ქვეყანა რუსეთისკენ მიდის. რანაირად ხდება ეს? რუსეთისკენ თუ მიდის კარგი ადამიანები როგორ ვართ? პირადში. არ გჭირდება, ამიტომ აი მოდი გავავლოთ ეს წითელი ხაზი ყველას გთხოვთ. არ გჭირდება ეს რაღაცეები რა. და არც თავის ხელის გადასმას არ უპირებთ არავის. რა თქმა უნდა, არც რეპრესიას არ ვაპირებთ, ნაცები არა ვარ ჩვენ. არც რაღაცა დასჯას არ ვაპირებთ, ნუშიშობენ, დაწყნარდნენ დამშვიდა, ესეთი მესიჯებიც. იმედი ამისათვის არ დამждით. ვინ რას დაგждით? არავინ არ დაგждით. არავინ.
მაგრამ არც ის იქნება, რომ შენი ჭირიმე, შენი განსხვავებული აზრი გაქვს თურმე, რომ ეს განსხვავებული აზრი მდგომარეობს იმაში, რომ ქვეყანა მიექანება რუსეთისკენ. ეს არის მავნებლური აზრი. ამ ბულიგი შედეგად იმ ადამიანის აზრი, რომელიც ყარად ვერ არის თავის გადაწყვეტილებებში. ტელეკომპანია პოზიტივი შორინა აროშიძე რამდენიმე კითხვამ ექნება. პირველ რიგში მაინტერესებს ტრაგედიით манипуლირება, რა მეთოდი არის ბრძოლის, გულისხმობ ავარიაში გარდაცვლილი ადამიანთან დაკავშირებით გავრცელდა არასწორი ინფორმაცია და კი ბატონო და შემდეგ თვითონ მისსავე შვილმა ისაუბრა ამაზე, რომ კონკრეტული ტრაგედიის გამოყენება უხდება პირადი ინტერესებით. როგორ უპასუხებთ ბრძოლის ამ მეთოდს, რას ნიშნავს? სამძიმარი ქალბატონის ოჯახს, რომელიც ავარიაში გარდაიცვალა, ტრაგიკული შემთხვევის შედეგად გარდაიცვალა. თქვენ წარმოიდგინეთ ის ადამიანი, რომელიც როგორც აღმოჩნდა აქციაზე შვილი, ანუ აქციაზეც იმყოფებოდა. რომ არ აღმოჩენილი იყო ისეთი ადამიანი, რომელმაც არ იკადრა რაღაცეები, რაც იკადრეს აქციის ორგანიზატორებმა. რა მოცემულობა შეიძლება და მიგვეხო. ანუ დილიდან დაიწყეს პოსტების დადება. ტრაგედიის სარგებლო ერთი სული აქვს მსხვერპლი როდის იქნება. და იმ მტკიცებულება რომ უხარიათ მსხვერპლი. და სანამ შვილმა არ დაწერა, რომ ხალხო ხო არ გაგიჟდით რა საკეთებოთ. პოსტი გამოუქვეყნებია შვილს. რომელიც არ იკადრა ამ ადამიანმა, რომ დედამისის თავს დამწყდარი ეს უკიდურესი, უდიდესი ტრაგედია და უბედურება ვინმეს გამოეყენებინა პოლიტიკური მიზნებისათვის. არ იკადრა უბრალოდ შვილმა. თორემ სხვა შემთხვევაში უკვე ნახევრად რეალიზებული იქნებოდა სხვებს რომ ითხოვდნენ ეს ამბავი. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, არ გაჩერებულან დილიდან შვილის ამ განცხადებამდე, ამ პოსტამდე არ გაჩერებულან. უკვე მიდიოდა სიტუაციის ისედაც ხო ძალიან ცუდი ამბავია და დრამატული ამბავია, რომ და ადამიანი ავარიაში და ამის კიდევ უფრო დრამატიზება, რომ აქციის შვილიცემეს არავის არ უცემივარო. არავის ნუ იტყუებითო შერწყვა იმ ადამიანს სხვისი ტყუილის გამო. და არ იკადრა, არ თქვა ტყუილი და თქვა რომ ეს იყო ტრაგედია და ამას ნუ გამოიყენებთო. და უბრალოდ ამან შეაჩერა ეს ხალხი. თორემ ყველაფრის კადრებლები არიან რეალურად. ამას კი არა, რა ვიცი, სხვა ამბავსაც მოაბავენ და დარწმუნებული ვარ, რასაც ჩვენ ვლაპარაკობდით, რაზეც დიდი ბულინგი წამოვიდა, მაგათი ბულინგი არ გაიშვას, მაგრამ დიდი ბულინგი წამოვიდა წინა დღეებში ჩემ პოსტზე, როდესაც მე შემატყობინეს, რომ სხვებს ცდილობდნენ ყოლოდაც. მე სანამ არ დავდე სკრინები მათი დახურული ჯგუფიდან მანამდე არ გაჩერდნენ. ღამის 4 საათამდე, 3 საათამდე ვიყვნენ ერთ ამბავში. ზოგი ცინიზმით, ზოგი გამოვიდა ერთ-ერთი ქალბატონი, ჩვენ თვითონ რა ვირჩიეთ იმაში. საზმაუზე და გაულანძღივარ საში ეს რა ვიკადრე თურმე. და 3 საათში აღმოჩნდა რომ თურმე კი არ ვიკადრე. მართალი ყოფილ ვარ, თურმე სწორი ყოფილა, თავადვე დაადასტურეს. გაეპარათ ეს შეცდომა. თავადვე დაადასტურეს, თორემ რაღაც მორალურ უპირატესობას გრძნობდნენ თავის თავში. აჰა, ერთი მტკიცებულება კიდე. რატო დაშალეს ახლა პოსტები? თუ მართლები იყვნენ. როგორ შეიძლება ტრაგედიით ასე ისარგებლობა? სუესია ბოლო წლებში ერთი იყო, ორი თუ სამი ასეთ შემთხვევა. უამრავი ასეთ შემთხვევა იყო, როდესაც ისინი ტრაგედიით სარგებლობდნენ და манипуლირებდნენ სამწყაროდ. გუშინდელ აქციასთან დაკავშირებითაც კითხავთ, ნახეთ, რომ პოლიციას მოუწია დაშლა მოქალაქეების, თუმცა გვახსოვს წინა დღეები, შედარებით მშვიდი აქცია, რა მოხდა ახლა, რა გახდა მიზეზი იმისა, რომ მსგავსად მოქცეულიყო პოლიცია? ორი რამეა. ერთი მათი ქცევის საფუძველი არის უარგუმენტობა და თქვენ ნახეთ ხო? აი წარმოიდგენთ რომელიმე ქვეყნის პრემიერ-მინისტრს და პარლამენტის თავმჯდომარეს ეთქვა რომ ნებისმიერ მათგანს დავუჯდებით დებატებში და თანახმები იყვნენ რომ მართლა საშუალო სტატისტიკური ნაცები ხიდაშელი და ჩვენთან ნამუშევარი ჯანელიძე ყოფილიყვნენ მათი ოპონენტები, ანუ პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარე დებატებში უჯდებოდა ორ საშუალო სტატისტიკურ ნაცს, რომლებმაც ვერ გაარკვიეს სად არიან რა უნდაც დავალებებს ასრულებენ თუ რას აკეთებენ. ვერ მიბედა ვერც ერთმა, ხო? არ მივიდნენ უბრალოდ. სხვებმა საერთოდ სურვილიც არ გამოთქვეს, ამათმა თავიდან სურვილიც გამოთქვეს და მე ვერც ერთმა მიბედა, ან ესენის დააბულინგეს.
უბრალოდ არ დაუждნენ დებატებში, იმიტომ რომ არგუმენტი არ აქვს. როცა არგუმენტი არ აქვს, ვერც მიტინგს ატარებენ, ვერც აქციას ატარებენ, მიკროფონით არ გამოდის არც ერთი ადამიანი. ამდენი დღეა, მე-10 დღეა თუ მე-9 დღეა გრძელდება. აქციები ერთი გამოსვლელი კაცი არ ყავთ. რატომ? რა უნდა მოითხოვონ, რა უნდა აკეთონ, არ იციან, ერთადერთი რაც იციან, ეს არის ძალადობა. და იქნებ იქ რაღაცას გამოჩნდნენ, იქნებ სხერფლი იყოს, იქნებ ვიღაცა დაზიანდეს, იქნებ ვიღაცა პოლიციელი გაბოროტეს, უდიდეს შეცდომა დაუშვას, სუდად მოიქცეს და წიხლი ჩაარტყას სახეში ვიღაცას. იქნებ მე მსახიობი ამ წერალი დაიჭირონ და როგორ შეიძლება მსახიობის დაჭერა, მიუხედავად იმისა, ის დანაშაულს ჩადიოდა თუ არ ჩადიოდა. აი ამის ძებნაში არიან. თევზაობენ ეხა, ნადირობენ აი ამ თემებზე. იქნებ ვინმე გარდაიცვალოს. არ გარდაიცვალა საბედნიეროდ არავინ და ტრაგედია მოხდა. აქციის ერთ-ერთი მონაწილის დედა ავარიაში დაიღუპა და ამას დაარქვეს ამ მოვლენების მსხვერპლი. აი ამ მორალის ხალხია ორგანიზატორები. და ამასთან გვაქვს რეალურად საქმე. ერთიც მაინტერესებს საქართველოს ჩამოსვლას აპირებს რასა იუკნევიჩიანებ და ანონსა როგორ შეაფასებდით ამას? ქალბატონი რასა როგორც ჩემთვის ცნობილია ჩამოსვლას აპირებდა 16-ში და მაინც 16-ში ჩამოდის თუ არ ვცდები ან წინა დღეებში რადგან მას მოუწია უფრო ადრე შეიძლება 16-დან 20-მდე ჩამოსულიყო მას მოუწია ცოტა ვიზიტი ადრე გადაწევა იქიდან გამომდინარე რომ 16-20 დეკემბრის მოვლენების რაც მოსალოდნელი იყო პარალელურად უნდა ჩამოსულიყო ის სხვა თანამოაზრეებთან თუ თანამზრახველებთან ერთად. და ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ მტკიცებულებებით 16-დან 20-მდე რომ ევროსაბჭოს გარკვეული გადაწყვეტილებები უნდა იყოს და მსჯელობა უნდა იყოს რაღაც საკითხებზე ეს ვიცით. პიროტექნიკა რომ ნოემბერში ორჯერ მეტი და დაახლოებით 2 მილიონამდე გაიყიდა თითქმის ორჯერ მეტი და თითქმის 2 მილიონამდე მეტი ვიდრე წინა წელს ნოემბერში 27-მდე ვიდრე რაიმე გადაწყვეტილება იქნებოდა ჩვენი მხრიდან ინიციირების შესახებ მოლაპარაკების გახსნისა ესეც არ მოგჩვენებია ხო არავის ფაქტია ეს რაზე მეტყველებს რომ ჩვენ მართლაც თავიდან ავიცილეთ დიდი უბედურება და გვაქვს რა თქმა უნდა ძალიან უსიამოვნო მომენტები მაგრამ 1000-ჯერ უსიამოვნო თუ ამას უსიამოვნო შეიძლება დაერქვას იქნებოდა 16-20 დეკემბრის რიცხვებში ქალბატონი რასაც იქნებოდა სხვაებიც იქნებოდა ეხლა ვინც ჩამოდიან და ვინც არ ჩამოდიან ისინიც იქნებოდნენ ეს ავიცილეთ სწორედ თავიდან ამიტომ იყო 3 დღის წინ ჩვენს მომხრეებს რომ ვებოდიშებოდი რომ ძალიან დიდი ბოდიში კიდევ გავიმეორებ დიდი სიამოვნებით მათი წუხილი და მათი შემართება ნაცაგენტურის წინააღმდეგ მესმის მაგრამ გვირჩევნია მათი და ჩვენი გასაკეთებელი ჩვენ გავაკეთოთ ჩვენ მივიღოთ ჩვენ თავზე დარტყმებით ბულინგის მცდელობებით ვიდრე მასებით ჩავთო თამაში და ერთი ინციდენტი იყო გუშინ და კინაღამ დახოცეს ერთმანეთი ერთი ორი მანქანა ხალხი იყო და არ გაატარეს მომიტინგეებმა და დაცხეს ერთმანეთს იქ და კინაღამ რაღაც ფატალური შედეგი დასრულდა თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა მართლა ვიღაცას ერთი თავი რომ დაუქნიოთ თანხმობის ნიშნად რომ რაც გინდათ ის გენით წარმოგიდგენია თქვენ ეს უნდა სამოქალაქო დაპირისპირება უნდათ მე რაც უნდა გადათელო და გადაუარო და ბუნებრივია რიცხობრივი უპირატესობაც მორალური უპირატესობაც სამშობლო სიმართლეც ჩვენ მხარეს არის მაგრამ სურათი დაიხატება რომ ეს არის სამოქალაქო დაპირისპირება და მაინც მე კავკასიური ცარცის წრესავით რა თქმა უნდა ჩვენ რაღაცაზე უნდა დავიწიოთ უკან ამ შემთხვევაში რაზე უნდა დავიწიოთ უკან აი რა უკან წასაღები არჩევნები გაყავდა 300,000 ხმაო ხო არ ვიტყვით აი სისულელეს ჩვენ ხო არ ჩავყვებით ამ სისულელეს ხო დავადასტურებთ და არჩევნებს ხელახალ ხوار და მართლა რომ გავგიჟდეთ ერთი დღეს ლაპარაკობდით რომ გავგიჟდეთ და რომ დავნიშნოთ ერთი ხელახალი არჩევნები მე ისად მედიან მაგრამ ნუ იციან რომ ვერ დავნიშნავთ არ დავნიშნავთ არ შეიძლება ამას სერიოზულად ლაპარაკოს 300,000 ხმის გაყალბებაზე 2 მილიონასიდან და ამიტომ აწვევიან ეხლა რომ დანიშნეთ არჩევნები და ასე შემდეგ. აი ეს არის მათი ქცევის მორალი. და ეს უნდა იცოდეს ჩვენმა ამორჩეველმაც, ამიტომ უხდით ბოდიშ რომ დამშვიდით მეგობრებო, დაწყნარდით, ყველაფერი მართლა კარგად იქნება. და კარგად არ იქნებოდა ჩვენ რომ ასე არ ვიქცეოდით. კარგად არ იქნებოდა ჩვენ რომ პრევენციას არ ვაკეთებდეთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში 16-20 დეკემბრის თუ მერე ყოველი გაზაფხულის და შემოდგომის საკითხებთან დაკავშირებით და მთავარი თემა. რაზეც ააგორეს ხელახლა ეს ტალღა. არჩევნები ჩაიარეს
არანაირი მუხტი არ ქონდათ, ხალხი მიხვდა რომ სისულელებს ლაპარაკობდნენ და თემა ააგორეს იმაზე, რას ქვია არ იქნებით მახვეწარის პოზიციაში. დიახ, არ ვიქნებით. დიახ, არ გავაუქმებთ არაფრის ფასად. ბავშვებში LGBT პროპაგანდის აკრძალვას არაფრის ფასად არ გავაუქმებთ. დიახ, დავაზღვევთ რისკებს. ეს არის ჩვენი პოზიცია და ეს პოზიცია გამოდის, გამომდინარეობს ხალხის დაკვეთიდან, ხალხის მიერ მოცემული ლეგიტიმაციიდან, ეროვნული და სამშობლოს ინტერესებიდან გამომდინარე. და ბუნებრივი ამაზე უარისხმა არ შეიძლება და უკან აქ გადასადგმელი ნაბიჯი არ არის, უკან არის ქვეყანა. და პრევენცია იმ მავნებლობის, რასაც NAS აგენტურა აპირებს საქართველოში. საზოგადოებრივი მაუწყებელი ლიზი ჩიმჩიური. ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით თქვენ კი ისაუბრეთ, თუმცა მაგალითად დაკავებულები საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ იყო ძალის გადამეტების ფაქტებიც, ასე ვთქვათ, სამართალდამცავების მხრიდან და ამბობენ იმასაც, რომ სამართალდამცავების მხრიდან, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ არავინ არ არის დაკავებული, აი ამ ბრალდებებსაც რომ პასუხოთ, კონკრეტულად ეს ფაქტები რომ შეაფასოთ უბრალოდ. ხო, ერთი ეს გამოძიების საქმეა და მეორე. ნახეთ მე თქვენ შემოგთავაზეთ, შეიძლება თქვენ პერსონალად არ იყავით იმ დღეს. ვინმემ ჟურნალისტმა ან სხვა ადამიანმა, ვინც ისმენს ახლა ამ ბრიფინგს, ან მოისმენს, ან წაიკითხავს სოციალურ ქსელში ჩემ რომელიმე განცხადებას. გაგვცეს პასუხი. ჩვენ ხო ყველა ერთ აზრზე ვართ რეალურად, რომ საქართველოს ევროპაა და საქართველოს ადგილი ევროპაშია. ევროპის რომელიმე ქვეყანა დამისახელონ, სადაც მსგავს ძალადობრივ აქციას უფრო რბილი და ჰუმანური ფორმებით შლიან. მაგალითად მე ვერაფრით დავეთანხმები ჩემი პატივისცემის მიუხედავად. ლევან იოსელიანს ვერაფრით დავეთანხმები იმ მიდგომაში, რომ ესო გადაწყვიტონ ინდივიდუალურად ვინც ძალადობსო, იმის მიმართ გამოიყენონ ეს ძალადო, ვინც არ ძალადობს რა შუაშია. ან რა უნდა ეხლა სახალხო დამცველს ეს სად ისწავლა ეს დაშლის ეს სტილი, რომელიმე აკადემიაში ისწავლა, იყო, რა ვიცი. ჩვენ რო სწავლობდით, მსგავსი იქ არ ისწავლებოდა. რა უნდა გააკეთოს ეხლა სპეცრაზმა? სადაც საშუალებაა კი აკეთებს, რომ წინ რო დგას მოძალადე, გამოვარდებიან ხოლმე, იმას დაიჭერენ, შეითრევენ, ეს ისწავლება კიდევაც ტექნიკური საკითხია, ტაქტიკური საკითხია და სადაც შეუძლიათ მართლა აკეთებენ. მაგრამ პარლამენტის წინ 3 და 4,000 ადამიანში ადამიანი რო დგას და ამ ხელა რა ვიცი რაღაც დიდი დიამეტრის პიროტექნიკას პარლამენტს და პოლიციელებს რომ ესვრის. იქ უნდა შევიდეს პოლიციელი, ესე იგი, დაიჭიროს ეს ადამიანი და შეიყვანოს უკან იქ იმ პოლიციელს რას უზავენ და იმ პოლიციელებს რას უზავენ ხვდებით? რასაც უშვებოდნენ გუშინ. როგორც კი დაინახავთ 15 და 20 პოლიციელს ცალკე. როგორ ესევიან ტურებით ვერ ხედავთ? რამხელა ქვებს ესროდენ ვერ ნახეთ და ლევან იოსელიანს ვეკითხები. როგორ უნდა ქნას ეს? აი გაგვწეს ამაზე პასუხი სახალხო დამცველი, რომელიც ცდილობს რომ ობიექტური იყოს. მისასალმებელია მის ეს მცდელობა. მაგრამ არ უფასებს არავინ. იქიდან მაინც ლაზღავენ და ქოდს ეძახიან მაინც. და ბარემ ბოლომდე სიმართლე თქვას. ბოლომდე სიმართლე თქვას, მოუწოდებ. არ არის უცხო ის ადამიანი ჩემთვის. და ძალიან დიდი ხანია ვიცნობ. ჩემი კურსელი იყო. და საკმაოდ ობიექტურად ვიცნობ მთელი ცხოვრების განმავლობაში. და ეხლა კომპლექსებით ლაპარაკის დრო არ არის. როგორ უნდა მოახერხოს სპეცრაზმელმა ცეცხლს რომ პიროტექნიკით რაღაცა ხულკალიბრიანით ესვრის სახეში პოლიციელებს ვიღაც და 2000 ადამიანი უდგას გვერდზე და ისინი არ არიან ეს 2000 ადამიანი არ არის თანამონაწილე ტაშრო უკრავენ და შეძახილებით რომ ამხნევებენ ქვების სროლელს იმ რაღაცეების შურდული სროლელს და პიროტექნიკის პოლიციელზე სროლელს და დამწვეს რო აგულიანებენ ისინი ესე თვითონ თუ არ ისვრის ის არ არის თურმე თანამონაწილე ადამიანი რომელიც უწონებს და ამხნევებს ტაში და აბა აქედან მიუდეკი და აბა აქედან ესროდა ის იქით გაიქცა და იმას დაეწია და ასეკინ და ისეკინი ის თანამონაწილეა მეგობრებო ჩვეულებრივი და ლევან იოსელიანთან კითხვა როგორ უნდა მოხდეს შევარდეს ეს სპეცრაზმის შუაში ეს ადამიანი რომელიც უშუალოდ ესვრის ამ რაღაცას წამოიყვანოს და გაგრძელება რა ხდება ამ დროს აი ვეკითხები რა შეიძლება მოყვეს ამას ანუ ხელჩართული ჩხუბი ერთმანეთს შორის დაარღვევა ყოველგვარი სტანდარტის სპეცრაზმის მოქმედების, რაც არის წარმოუდგენელი. პრაქტიკულად და თეორიულადაც კი შეუძლებელია. არცად არ წერია, არავის უნახავს. ასე ცალკე დაკავება ხდება, როცა ახლო დისტანციაში არის ამის საშუალება. არაო შუაგული ხალხიდან ვიღაცა რო ესვრისო, ჭიჭინაძეზეო,
ჭიჭინაძეს რო ესეთ რაღაცას თქვა. ჭიჭინაძეს რო ძალადობსო, რას ერჩი რუსთაველზე? კი ბატონო, შეიძლება მართალი იყოს რაღაც გაგებით, მაგრამ ჭიჭინაძეს რო ძალადობს, იმას და ქვევით ჩაიწევდა, მე რუსთაველთან ხალხი უერთდება. და უნდა ამოაჩვიო ეს ადამიანი იქ რომ მასაში იდგა ეს ძალადობდა ქვასის რო და ეს მეორე მგონი არისო და მოდი ამას არ დავშლი. მეგობრებო, ვინც არ ძალადობთ, გამოიწიეთ გვერდზე, დანარჩენები უნდა დაგშალოთ. და რომ მოუწოდებს ქალბატონი ხმით ახალგაზრდა გოგონას ხმარვა ჩაწერილი რომ დაიშე დამთავრდა იქ აქცია. იქ ითვლება რომ იზალადა უკვე პოლიციაზე. სტანდარტია სოფლიო ცივილიზებულ სამყაროს სტანდარტი იზალადეს უკვე პოლიციაზე. პოლიცია მიიღო აქციის დასრულების და მომიტინგი და დაშლის გადაწყვეტილება. იქ რო დგახარ მაინც. ეს ნიშნავს რომ არ ემორჩილები პოლიციელის კანონიან მოთხოვნას. და ესეც გარკვეულწილად დარღვევაა სამართლის ნორმების. აი ამ დონეზე უნდა ჩავიდეთ. და კიდევ ერთი, რაღაცა არ შეიცავსო ნორმები, ბარემ ამაზეც მინდა გიპასუხოთ. რა ნორმები არ შეიცავს? შვენივრად არის გაწერილი ნორმებში თავის აალებადი ნივთიერების ხსენებით იმ დანაშაულის შესახებ, რომ დანაშაულსაც კონკრეტული ადამიანები ჩადიან და ჯგუფურად ძალადობენ პოლიციაზე. შესაბამისად, კვალიფიკაციას პრობლემა არ აქვს იქ. ვიღაც ჩემი კოლეგები რო ლაპარაკობენ ჩემი ყოფილი წინა ცხოვრებიდან ასე ვარ, პოლიტიკამდე ცხოვრებიდან. ნებისმიერს შემიძლია გავცე პასუხი. წაიკითხონ მუხლი თავიდან ბოლომდე, თავისი შენიშვნით. არც ამას ვამბობ შემთხვევით. თავისი შენიშვნით წაიკითხონ რა წერია იმ შენიშვნაში, კარგად წაიკითხონ, მე ვთხოვ ჩვენი პიარის წარმომადგენლებს გამოქვეყნდეს ეს მუხლი თავიდან ბოლომდე, წაიკითხონ ადამიანები და მიხვდებიან მე ბოლომდე რა არის საქმე. ისე კი არა რომ წაუკითხავთ და პროტესტებენ რაღაცას, მაგალითად გამჭვირვალობის კანონს და ამიტომ ეძახიან რუსულს. წაიკითხონ თავიდან ბოლომდე და ლევან იოსელიანს სახალხო დამცველს კიდევ ერთხელ მოვუწოდებ, რომ ცოტა პრაქტიკული რეკომენდაციები გასცეს. ის ვინც ძალადობსო, იმის მიმართ კიო, სხვის მიმართ არაო და არჩი ეხა იქ რო წამოვა 100 კაცი იმას რო ისვრის პიროტექნიკას და მეორე 100 იქ თუნდაც გვერდზე რო უდგას ტაშ რო უკრავს, ის უნდა გამოაცალკევო, გამოხშირო ერთმანეთისგან და ამათ უნდა შეუტიო ადეკვატურია და ის ვიღაცა რო არ ძალადობდა ის მაინდა-მაინც არ არის. აი ამ აბსურდში არ წაიყვანონ არც ახალგაზრდა და არც სხვა ვინმე, ვისაც ოდენავ მაინც სურვილი აქვს ობიექტურად შეაფასოს ეს მოვლენები. ასევე ვიკითხავ სალომეს რა მოლოდინები გაქვთ მისი აი ამ ვიზიტისგან, ასე ვთქვათ, რა სალოდებით, რა განცხადებებს გააკეთებთ და რა მიზანი აქვს ახლა მის ამ ვიზიტს? მავნებლობის გარდა სალომე ზურაბიშვილის არა თუ ვიზიტს, არამედ რომელიმე განცხადებასაც კი არ შეიძლება რაიმე მიზანი ქონდეს მართლა კუწფელად, იმიტომ არა რომ მე ხაი აუყვე მინდა ირაკლი კობახიძის ამ განწყობაში, მაგრამ მართლა ასეა, კუწფელად უთან აგრძნობ, იმიტომ რომ როგორც ჩანს იმ ფაქტორმა რომ 4 პარასკევი დარჩა ამ ქალბატონს, ძალიან არაადეკვატური განხადა. ისეთ რაღაცებს ლაპარაკობს. აი წარმოუდგენელი მაგათ პირველი არხის ეთერში დაიწყო და სად რა სკოლის მოსწავლეებს აჩევეხეო თქო. ეს რას კადრულობთ ქალბატონო უთხრა წამოყვას. და 3 დღით ადრე ქონდა მოწოდება სკოლის მოსწავლეების მიმართ. ან მამათ უკვე ყველაფერი შეუძლიათ. აგერ იტყვი რომ მოუწოდებს სკოლის მოსწავლეებს და ხვალ დავждებ ეთერში და ვიტყვი სად მოუწოდებს, სად არის? ის რო არის არაფერს არ ნიშნავს. უკვე ამ დონეზე, უკვე სასაცილო რაღაცებს აკეთებენ. ჩემი დიდი პატივისცემა ყველა ემიგრანტს, მათ რაღაცა 20 კაციან ნაწილზე მინდა ვთქვა, დღეს ანონსი ვნახე. ემიგრანტების შეკრება ფილარმონიასთან. ემიგრანტი თუ ხარ ფილარმონიასთან და ეს იკრიბე ბრიუსელში, იკრიბე ვაშინგტონში, იკრიბე ფილარმონიასთან რა გინდა? ემიგრანტები, ანუ ფილარმონიასთან შესაკრება თუ ჩამოხვედი, ეს გითხარი სპეციალურად ჩამოვედი ამ დღისათვის, რომ ფილარმონია, ემიგრანტები ფილარმონიასთან არაერთ იკრიბებიან. ანუ უკვე ნებისმიერ რაღაცას წერენ, ბებია ბაბუების აქცია იმ დღეს, თქვენს. ბიცოლა დეიდების აქციას დაანონსებენ ამ დღეებში და აი ამ რაღაცებში მიდიან. ლაპარაკობენ, მაგრამ ეხლა გვეცინება ქართველები ხო ცოტა ყველაფერს იუმორით უდგებით, მაგრამ საბოლოო ჯამში რთული სანახავია მართლაც ის. რაც ხდება ხოლმე საღამოობით ჩვენს დედაქალაქში, ძალიან რთული სანახავია და ჩვენ მაქსიმალურად უნდა მოახერხოთ, რომ მინიმალური ზიანი მიადგეს ყველა ადამიანს. ის ძალის გამოყენება, ლეგიტიმური ძალის გამოყენება მოძალადე დემონსტრატის მიმართაც, რა თქმა უნდა, ყოველთვის შეიცავს სამწუხაროდ რისკებს და არავის, არც ერთ ადამიანს ამ სიტყვის ყველანაირად გაგებით, არ შეამოვნებს რაღაცების ნახვა, მაგრამ როცა სახელმწიფო ზებრძვიან და ხვალ შედეგი შეიძლება იყოს 100,000-ჯერ და მილიონჯერ რთული, რომ ფიზიკური გადარჩენის საფრთხეზეა მე ლაპარაკი, მე გიწევს
რომ სახელმწიფომ ლეგიტიმური ძალა გამოიყენოს კონკრეტულ შემთხვევებში, არა და რას აპროტესტებენ დღემდე ვერ თქვეს. არც ერთ მათგანს პროტესტის არც ერთ მონაწილეს გულწრფელს, მოტყუებულს თუ არამოტყუებულს არ უთქვამს ირაკლი კობახიძის ის სიტყვები, რაც სინამდვილეში ტრიბუნიდან გაახმოვანა მან. სხვა რამეს ამბობენ და ამბობენ რომ სხვა რამეს აპროტესტებენ. ოღონდ ირაკლი კობახიძის არ უთქვამს. აი მაშინ მთელი პარადოქსულობა ამ მოვლენების. ბრძანა და დავასრულოთ თუ შეიძლება. მის ორბინაში თბილისში გუშინ წინ დაიწყო მჩხრეკა გვიანღამით დილამდე გაგრძელდა. როგორ აფასებთ იმას, რაც განხორციელდა, რაც ამოიღეს ასე ვთქვათ? გააკეთა ამ კაცმა პატრიოტიზმად განცხადება თავი დაანებით. რაც არის გაფორმებული ის იყო და რაც არის გაფორმებული არ იყო. ამთავრდა. ბრალდება ჩაიფარცხა. რა უნდა გავაკეთოთ ახლა? ადამიანი აფინანსებს ტელევიზიას, რომელიც იხურებოდა ისედაც აღარ უნდა ამ უნიათოების დაფინანსება, არის გაბრაზებული. კაპიკ გამოგიღებთ კუჭიდან ამ ტერმინებით მიმართავს და მე ამ სიტყვებს იმეორებენ 10 და 20 კაცში ეს რა გვაკადრაო და არიან ამ საშინო მდგომარეობაში. გაეფიცნენ კეზერაშვილს თვითონაც. დიახ. რა თუნდა კაცო გამოძიო? რა თუნდა გამოძიო? ადამიანი სტრასბურგმაც დაადასტურა რომ არის დამნაშავე იმ საკითხში, რასაც 5 მილიონი ევროს დარცვა ქვია ჯარიდან. მერე ამის შემდეგ სახლიდან, რა ვიცი, რამდენი გამოდის 15-მდე თუ არ ვწდები, ოღონდ შეიძლება რიცხვი მეშლებოდეს. გაუფორმებელი იარაღი, რა თუნდა მას გამოძიება? კაცი ამბობს რომ გაფორმებული მქონდა ამდენი, დანარჩენი ჩემი არ იყო. დამთავრებულია. და ეს ძვირფასიანი იარაღები საიდან მოიტანა კრიმინალურმა პოლიციამ რომ ყველა იმას ჩაუდეს. სოგის ხისთვის შეენახათ ასე ჩადებას თუ კადრულობენ, ხო შეიძლება. ასე უნდა სერიოზულად ვერ უპასუხებ ახლა ამას. იქ მე მგონი რაც ჰქონდა რამდენი მილიონის იარაღები იყო და ჩამიდეს. თუ ჩადება უნდა ჩაუდებდა ერთს ვიღაცა, ხო? ჯერ ერთი არავინ არ კადრულობს ჩადებას. თავისი დრო გონიათ მაგათ. და რა ჩადება რა, საიდან მოიტანეს რომ რამდენი მილიონის რაღაც უნიკალური იარაღები შეიძლება ჩაუდონ, ეხლა მე საქმე არ აქვს. არც ისე და არც ასე, არც მორალურად და არც თუნდაც ფინანსური თვალსაზრისით კრიმინალურ პოლიციას. თქვენ ახსენეთ რომ ოპოზიცია მსხვერპლს ეძებს და ცდილობს რომ ტრაგედიები ასე ვთქვათ გააპოლიტიკუროს, ასევე რასაი უკნევიჩიანეს დეკემბრის შუა რიცხვებში დაგეგმილი. ეს რას რამე კუბილიუსი გახდა ახალი ზედმეტ ყურადღებას ვაქცევთ მე მგონი. დიახ, ამ ვიზიტზეც გამახვილეთ ყურადღება, რომელიც დაგეგმილი იყო დეკემბრის შუა რიცხვებში. აი რას ადასტურებს თქვენთვის ეს ფაქტები და ბოლო პერიოდში და ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენები ჩვენს ქვეყანაში არის თუ არა ეს იმის დასტური კიდევ ერთხელ რომ სწორედ ის ხდება, რასაც მართველი გუნდი ამდენი ხანი საუბრობდა, ის რომ არ შედგა ნაცმეიდანი და იყო დაგეგმილი. ნაცმეიდანი დაგეგმილი იყო 16-20 დეკემბერს. და ამის პრევენცია მოახდინეთ არაერთხელ, თქვით უკვე ამ დღეების განმავლობაში კიდევ ერთხელ გავიმეორებ თქვენი ინტერესი რომ დავაკმაყოფილო. ჩვენ დავაზღვიეთ 16-20 დეკემბრის მოვლენები პირველ რიგში და არა მხოლოდ. სხვათა შორის ჩვენ დავაზღვიეთ მომდევნო 4 წლის განმავლობაში. რამდენჯერაც ევროსაბჭო შეიკრიბებოდა. იმდენჯერ ნაცმაიძინის ცდილობა საქართველოში. შანტაჟის იარაღი. ევროპა ამათვის არის, ჩვენთვის არის ღირებულება, ჩვენთვის არის მომავალი, ჩვენთვის არის ევროპა, რომელიც ქრისტიანულ საწყისებზეა. და სხვათა შორის დღევანდელი ბიუროკრატიის ხელში როა, სხვა ამ ევროპას არ ვეტრფით ჩვენ მაინც და მაინც პირდაპირ გეუბნებით, არც ამას არ ვმალავ. დღევანდელი ბიუროკრატია, რასაც შვება, ზოგიერთი ბიუროკრატია თანამდებობის პირი. ეს არ არის ის ევროპა, რომელიც ჭირდება თავად ევროპელს, ან რომელიმე ქართველს. მაგრამ ასე ხო არ იქნება, კაცო. სულ ასე ხო არ იქნება. ესენ როგორ არიან ისი აწყობილები? მაგალითად, ამერიკის შეერთებული შტატებიდან ამ დღეების განმავლობაში არაერთი განცხადება გაკეთდა იმის შესახებ, რომ რუმინეთში მოხდა რაღაც უპრეცედენტო რამ, პირველად მოხდა, ისტორიებს გავშე არ მომხდარა. და სასამართლოს წაღება რომ უნდა და დამოუკიდებლობა აწუხებს სასამართლოში, რომ მთელი ამდენი წელი რო ლაპარაკობთ, რატომ ლაპარაკობთ? იცით რატომ? იმიტომ რომ ახლა უნდა და სასამართლოში მომხდარიყო ის, რაც მოხდა რუმინეთში. მე არ ვიცი რუმინეთში ვერ დავდებ თავს. რამდენად კარგად ჩატარდა არჩევნები, არ ჩატარდა TikTok-მა, ამაზე მე ხო არ ვლაპარაკობ. მაგრამ ფაქტი ერთია. რუსეთუმეს ეძახიან იმ კაცსაც, ვინ გაიმარჯვა. ვინც გაიმარჯვა. იმას არ ვიცი რამე კონტაქტი მართლა აქვს, არა აქვს, მაგრამ მეშონება არ აქვს. კონტაქტი რუსეთთან გექნება თუ არა, თუ კონსერვატიული მიდგომების ხარ, ტრადიციას, კულტურას, ოჯახს პატივს, შენ ხარ რუსი. ანუ ესე დაიყო თანამედროვე ცივილიზებული სამყარო დღეს. ეს არის მთავარი გამოწვევა. ჩვენ ყველაფერზე ვლაპარაკობთ თავარის გარდა. მთავარი გამოწვევაა, რომ დღეს თუ კი კონსერვატიული,
ტრადიციული, ეროვნული, სამშობლოს ხარეს ხარ? რუსი ხარ. იმიტომ რომ ბრძოლის მარტივი მეთოდია. ხო არ იტყვის ის ვიღაცა ლიბერალი, ულტრალიბერალი თუ ფსევდოლიბერალი. რომ იცი რა მე ამას იმიტომ ვებრძვი, რომ ეს რაღაცა ოჯახურ ღირებულებებს აღია. ეს არ არის პოპულარული. ის ამბობს რომ ეს რუსია, პუტინის მოკავშირეა. რუმინეთშიც ასე ხდება, უნგრეთშიც ასე ხდება, საქართველოშიც ასე ხდება და ასე შემდეგ. ტრამპსაც დააბრალეს პუტინის მოკავშირეობა, გახსოვთ ხო? რატომ? მხოლოდ და მხოლოდ მისი კონსერვატიული შეხედულებების და ქმედებების გამო. ოჯახს პატივცემ, LGBT პროპაგანდა არ გინდა ბავშვებში, არ გინდა გადაგვარება თაობების, შენ ხარ რუსი. ამიტომ უნდა ვიცოდე, დავიმახსოვრდე, მარტივია. აი კიდევ ვისაც ჩელიაბინსკში გონია თავი მათთვის. არის ეს სიტყვები. ეს არ არის მარტო საქართველოს პრობლემა, მეგობრებო. ეს არის თანამედროვე ცივილიზებული სამყაროს უდიდესი გამოწვევა და პრობლემა. ფსევდოლიბერალებს, როდესაც აქვს თავისი მიზნები, მათ შორის დომინირებს ფინანსური მიზნებიც კი, აქვთ გეზი პიარული აღებული და ლოგიკა ამ პიარული გეზისა დალაგებული. რომ თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ესენი არიან რომელიმე ქვეყანაში კონსერვატიული, ტრადიციული მიმართულების ხალხი, ამით ჩვენ მათ ვერაფერს ვერ ვუზავთ. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ესენი არიან რუსები და ამ შემთხვევაში შეიძლება მათთან რაღაც წარმატების მიღება და საქართველოში კიდევ რომ ყარად არიან თავისი აზრით, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიების 20%-მდე ოკუპირებული აქვს რუსეთს. და ჩვენ მეტი სენსიტივები გვაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. და ქართველს რო ეუბნები რომ ვიღაც რუსია თუ დააჯერე, მე ბუნებრივი აგრესია უჩნდება. ამ აგრესიის გაღვივებას აპირებენ და ცდილობენ. და ამ დროს ერთს ხლეჩენ, ვიღაცა მიხვდა რაშიც არის საქმე და ეს ლოგიკა კარგად დაალაგა თავის ტვინში, მეტი დამოუკიდებელი აზროვნება მოახერხა, ვიღაცამ ეს მეტი დამოუკიდებელი აზროვნება ფაქტებზე დაყრდნობილი ვერ მოახერხა, უყურა მთავარ დღედაღამიან ტევ პირველს და დაიჯერა რომ ჩელიაბინსკში გაიღვიძეს. და ოჯახის წევრები ხოცავენ ერთმანეთს და სიყვარული ნული. ადამიანურობა ნული. მე ხდება ანტაგონიზმი იმგვარი, რაზე ერთს გადააგვარებს და ცოტა დავფიქრდეთ ამაზე. არავის მტრები არა ვართ. იმათი ხელისუფლებაც ვართ, ვინც ასე ფიქრობს. და ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან და ჩვენი ვალდებულებაა მათ შორის და ვიზიარებ ამ პასუხისმგებლობას და ვალდებულებას, რომ მათაც ჩვენ უნდა დავაჯეროთ, რომ ისინი არიან ამ რაღაცა ფსევდოლიბერალური ფაშისტური პროპაგანდის მსხვერპლი. ოღონდ ეხლა ეს ვიღაცები თუ დაბულინგდნენ სახეობები და ავტორიტეტი გარკვეულ წრეებში, გარკვეულ ბაბლებში ეგრეთ წოდებული. თუ დაბულინგდნენ და ვაიმე მე უნდა დავგმო ეხლა ზალადობა კი ძალიან მიყვარხარ და ის მაგრამ ბოდიში დიდ პატივს გცემ, მაგრამ უნდა დავგმო სხვანაირად არ გამო, მაგრამ დამაბულინგებენ, მაგრამ დაგაბულინგებენ შენ ქვეყანას უნებ ამით. შენ რო დაბულინგდი, მე ვიღაცამ დაგიჯერენ პატარა ბავშვმა გაგაკუმირა, რაღაცა სპექტაკლში მოეწონე. ან ტელევიზიაში წამყვანად დაჯექი, ან რაღაც შოუ რო წაიყვანე, გაგაკუმირა, მოეწონე, ფოტოებს იღებ შენთან ერთად და იმასაც გონია რომ მართლა ჩელიაბინსკში გაიღვიძა, მე დაგიჯერა. და არ არის ესე მარტივი, საკუთარ თავს არ ეკუთვნის არც ერთი ადამიანი, რომელიც საჯაროა ესე. არც სახიობი, არც პოლიტიკოსი, არც ნებისმიერი სხვა ცნობილი ადამიანი და ესე ნუბულინგდებით. აქ არ არის კიდევ კარგი ასეულობით ადამიანს ერთეულებზეა ლაპარაკი და გადავიტანთ ამასაც. კი ბატონო. და ეს 1 და 10 ადამიანი რაღაცას რო დატოვებს და მიატოვებს, არაფერი არ დაიქცევა ქვეყანა და სახელმწიფო არ ჩამოიშლება. მაგრამ ეს არასწორი წარმოდგენები ღვივდება და დასავლეთთან დაკავშირებითაც ღვივდება ეს არასწორი წარმოდგენები და დისკრედიტაცია მათი მხრიდან ხდება რეალურად. ბოლო კითხვა კითხოს დაგისვამთ. საკრედიტო სააგენტო ფიჩმა ქვეყნის სუვერენული რეიტინგი დატოვა BB დონეზე და ფიჩში მიაჩნიათ, რომ ქვეყანამ გამოწვევების მიუხედავად მაინც განაგრძობს ეკონომიკურ წინსვლას და მთლიანი შიდა პროდუქტი პოზიტიურ ზრდას განაგრძობს მომავალშიც. აი, რაზე მეტყველებს გონთვის ეს ფაქტი და რამდენად მნიშვნელოვანია? ვის აინტერესებს საკრედიტო რეიტინგები, სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი? ამათ აინტერესებს ერთი მესიჯი. და ჩვენ გვაინტერესებს და ჩვენს მოქალაქეებს აინტერესებს მშვიდობა, განვითარება, ღირსება. ამ შემთხვევაში კეთილდღეობის კომპონენტია ჩვენი სლოგანიდან, საარჩევნო სლოგანიდან. ჩვენ მივაღწიეთ შეუძლებელს და შეუძლებელი შევძელით. აი ამ მოვლენების პარალელურად ჩვენ შევძელით, რომ საქართველოს ეკონომიკა ორნიშნა ციფრს განვითარების მიუახლოვდა და შესაბამისად ეხლა ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ის არის თითოეულ მოქალაქემდე როგორ ჩავიტანოთ ბოლომდე ეს კოეფიციენტი და ეს მაჩვენებლებიც საკმაოდ კარგი გვაქვს. კიდევ უფრო უნდა გავაუმჯობესოთ. მაგრამ ისე კი არა, როგორც ისინი ვიღაცები გარედან თუ შიგნიდან მიგვითითებენ, რა შემთხვევაში ჩამოვიქცევით. არა მხოლოდ ისე სხვა საკითხებში, არამედ ეკონომიკურადაც. არამედ ისე როგორც მივყვებით.
აი ამ ინერციას ეხა არაფერმა უნდა შეუშალოს ხელი. 2-3 წელია ჩვენ შევძელით სერიოზული ნახტომი ეკონომიკაში, უნდა გავაგრძელოთ ასე და უნდა გავსვეთ 10.000-ს, 15.000-ს და საშუალო ევროპულ დონეს უნდა მივახლოვოთ და როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ეკონომიკური განვითარების და ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ 2030 წელს საქართველოს მოქალაქეზე მთლიანი შიდა პროდუქტი მეტი იქნება, ვიდრე დღეს არის რამდენიმე, არაერთი სხვათა შორის, რამდენიმე ევროპული ქვეყნის მოქალაქეზე ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი, ამას შემთხვევით არ ვამბობთ, აგერ მოვა დრო სწრაფად გადის. აგერ მოვა 2030-იც. ამას ვილაპარაკე და ესენი კიდე რუსების ძახილში იქნებიან და ამ დროს ქართული და ეროვნული საქმის გაკეთება, ეკონომიკას განვითარდება, მშვიდობაც იქნება უზრუნველყოფილი და სტაბილური განვითარება სამ ქვეყნის. დიდი მადლობა, იმედია დავამთავრეთ. ნახვამდის.